დაახლოებით რაჩვენ გვაქვს ამჟამად, ეს არის 32%-მა არ გითხრა თუ რა დავშვათ ის მისესმა და მისეს თუ არა, 35%-მა გითხრა როხმა მისეს ოცნებას, 20%-მა მისეს ნაციონალ მოძრაობას და შემდეგი მონაცემი გახდა ქრისტიან დემოკრატებისა. შემოდის exit poll-ის პირველი შედეგები. ეს ინფორმაცია, როგორც გახდა ცნობილი, არის 6-ის ნახევრის მონაცემები. exit poll-ის წინასწარი შედეგები აჩვენებს, რომ პროპორციული სისტემით შედეგები მეტნაკლებად თანაბარი აქვს ერთიან ნაციონალურ მოძრაობასა და ქართულ ოცნებას. ხოლო თბილისის გარეთ ჩვენ შეგვიძლია განვაცხადოთ, რომ უპირატესობა აქვს ერთიან ნაციონალურ მოძრაობას. ამასთან აღინიშნა, რომ მაღალი არის რიცხვი იმ ადამიანებისა, რომლებმაც უარი თქვეს თავისი პოზიციის დაფიქსირებაზე. 32% არის სამკმაოდ მაღალი მაჩვენებელი ამისათვის. ასე რომ შეგვიძლია დანამდვილებით ვთქვათ, რომ ეს პარტიული სიების შედეგების არჩევნების მხოლოდ ნაწილობრივი შედეგები არის და ჩვენთვის მნიშვნელოვანი არის, რომ დაველოდოთ შემდგომ შედეგებს, რომელიც 1 საათის შემდგომაც გამოცხადდება. რაც შეეხება მაჟორიტარულ ოლქებს, ჩვენთან პარტიის ცენტრალურ ოფისში ამწუთებშიც შემოდის განუწყვეტლივ ინფორმაცია სხვადასხვა საარჩევნო კომისიებიდან. ჩვენი მონაცემებით დიდ უმრავლესობა ოლქებში, კერძოდ 53 ოლქში, ჩვენ დამაჯერებელ გამარჯვებას მივაღწიეთ. ჩვენ რა თქმა უნდა დაველოდოთ CESCO-ს ოფიციალურ მონაცემებს, მაგრამ როგორც ჩანს, პროპორციული და მაჟორიტარული სისტემების ერთობლიობით ნაციონალურ მოძრაობას კლავაც მყარი უმრავლესობა ექნება ახალ პარლამენტში. აი, თავიდან და